გამარჯობა ბიზნეს კურიერ საყოველთაო სამედიცინო დაზღვევის უფრო ფართო ეტაპის დაწყებამდე ორი თვე რჩება დეტალები კი ჯერაც უცნობია სამაგიეროდ ცნობილია რომ უკვე არსებულ პროგრამას ექსპერტებიც და კლინიკებიც კრიტიკულად უყურებენ ერთი ასეთი კვლევა ფონდმა კურაციუმ ჩაატარა და დეტალებს მე გიკავთვაშვილი გეტყვის მე გიგისმენ მოგესალმებით. კვლევა, რომელზეც მე მოგიყვებით, ჩატარებულია საერთაშორისო ფონდ კურაციოს მიერ და დაეყრდნობა 91 ექსპერტის მოსაზრებებს. ძირითადი ნაწილი ამ ექსპერტებისა თანხმდება ერთ რამეზე, რომ მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობას უმნიშვნელოდ, მაგრამ მაინც გააუმჯობესებს გადადგმული ცვლილებები. თუმცა მნიშვნელოვანია ერთი რამ, რომ ძალიან დიდი უმრავლესობა, 84% არაადეკვატურად აფასებს დაფინანსების კუთხით გადადგმულ ახალ ნაბიჯებს. ხოლო 16% არის გამოკითხული ექსპერტების ის რომ დაფინანსება მცირეა. დაფინანსება ალბათ მცირეა, აქ არის ნათქვამი რომ არაადეკვატურია, ეს უფრო უნდა ჩავიდეს მცირეა. რას ნიშნავს? მრავალფეროვანია მოლოდინი იმასთან დაკავშირებით, თუ რა შეიძლება შეიცვალოს საკუთარი ხარჯით დაზღვეული მოსახლეობის რაოდენობის ზრდის თუ შემცირების კუთხით. ამ მიმართულებით ესეთი მაჩვენებელი გვაქვს, მნიშვნელოვანი ნაწილი და ხოლობით 43% მიიჩნევს, რომ საკუთარი ხარჯით დაზღვეულთა რაოდენობა ოდნავ შემცირდება. მნიშვნელოვან შემცირებას ელოდება 17%. ექსპერტების 12% ამ კონტინგენტის დასელის, ხოლო 26% თვლის, რომ ამ მხრივ არაფერი არ შეიცვლება. საკუთარი ხარჯით დაზღვეული მოსახლეობის რაოდენობის შემცირებამ შესაძლოა გამოიწვიოს კერძო ინვესტიციების შემცირება სადასხვო სექტორში. ამ მიმართულებით ამ მოლოდინს კურაციოს მიერ გამოკითხული ექსპერტების 2/3 იზიარებს და დაახლოებით 18% მიიჩნევს, რომ გავლენას არ იქონიებს, დანარჩენს კი აქვს საწინააღმდეგო აზრი. რა შეეხება სამედიცინო მომსახურების ფასის ცვლილებას, ექსპერტების უმრავლესობა მომდევნო 6 თვის განმავლობაში რაიმე სახის სიახლეს არ ელოდება. თუმცა მაინც მთავარი პრობლემა ჯანდაცვის სისტემის დღეს მდგომარეობით რჩება ორ კერძო სუბიექტს შორის არსებული ფინანსური დავები. გულისხმობ სადაზღვაო კომპანიების მიერ სადაზღვაო კომპანიების დავალიანებას კერძო კლინიკებისადმი და ჯანდაცვის სამინისტროს მედიაციის სამსახურში მუდმივად იზრდება შეტანილი სარჩელის რაოდენობა. მე შემიძლია მოგაწოდოთ ოფიციალური მონაცემები, რომელიც მედიაციის სამსახურმა გადმოგცა ჩვენ. აპრილის თვეში სადაზღვაო კომპანიების წინააღმდეგ კიდევ 13 სარჩელი შევიდა და წლის დასაწყისიდან ჯამში სულ 59 სარჩელი შეადგინა. გაზრდილია სადაო თანხების მოცულობაც, რამაც აპრილის თვეში 2 მილიონ ლარს გადააჭარბა. 2013 წლის დასაწყისიდან დღემდე კი სადაო თანხამ ჯამში შეადგინა 7 მილიონ ლარს მიაღწია. აღსანიშნავია ისიც, რომ 2012 წლიდან დღემდე, ანუ მას შემდეგ, რაც მედიაციის სამსახურმა ფუნქციონირება დაიწყო, სულ 12 მილიონი ლარის მოცულობის სარჩელზე არის საუბარი. სასაგებია, ანუ ეს ცალკე პრობლემა ჯანდაცვის სფეროში, კერძო სუბიექტებს შორის დამოკიდებული. დიდი მადლობა მე გამიმოხილვისთვის და